კამპანია ეს შენგეხება დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით მართავს აქციას, მათ შორის ქალაქ ზუგდიდში. ეს კამპანია, როგორც იცით, დაიწყო 2012 წლის თებერვალში და იგი ერთადერთ მიზანს ისახავს მიზნად, რომ ქვეყანაში შეწყდეს უკანონო თვალთვალი და მიყურადღება. და სამუდამოდ მინდა ნორმალურად და მშვიდად ვიცხოვრო, არ მინდა საკლში რომ მიღებნენ. მთელი საქართველო გამოვიდა დღეს აი ამ აქციაზე. მთელი საზოგადოება ერთსულოვანია, ფაქტიურად შეიძლება ვთქვათ. ყველა მოქალაქე აპროტესტებს აი მდგომარეობას, რაც ხდება საქართველოში. ეს მართლაც რომ მოუთმენელია. არ შეიძლება რომ ასეთნაირად ხდებოდეს უკანონო მოსვენები. მიყურადება, პირადი ცხოვრების ხელყოფა, ეს არის დაუშვებელი.